შევცვლი ცოტა ატმოსფეროს, კითხვას არ დავსვა, მინდა ბლიც ინტერვიუსავით გამოვიდეს. კი ბატონო, საინტერესო. ცხავერში ყველაზე დიდი პრობლემა რა არის? ბატონო, კი პასუხებ თანამგზავრად. კი ბატონო, ამ რეჟიმსაც შევთანხმდით ახლა როგორ უნდა ვიურთიერთობოთ? არა, უცბად მითხარით. კი ბატონო, წყალი. რატომ? იმიტომ რომ წყალი არ აქვს ლევანდელი ასებული მდგომარეობა და მოსაგვარებელია შესაბამისად ჩვენ ამაზე ვმუშაობთ პროექტზე. 3 წლის წინ დაპირდა გამგებელი თქვენი ახლა მრჩევლად რომ უნდა დანიშნოთ არჩევნების შემდეგ. 3 წლის წინ დაპირდა რომ ერთი ონკანი გაკეთდებოდა იმ სოფელში და არ გაკეთებულა. კუდუხანთუბანში რა ხდება? კი ბატონო, გავია რა ცოტა ტესტემ ერთი 100-ს მინდა გამოეხმაურო რომ არის ის რომ წყალი გაკეთებულია, რეზერვუარი გაკეთებულია იმაზე დაბლა ვიდრე სოფელია. და შესაბამისად წყალი ვერა. ჩვენ არსებული პრობლემები რაც არსებობს თითოეულ სოფელში, ჩვენ შეფასებული გვაქვს მდგომარეობა. ამასთან დაკავშირებით 10 ინჟინერი უკვე მოწეული შესაბამისი ხელშეკრულებით, რომლებიც ჩამოვიდნენ უშუალოდ ადგილზე. ზუსტად ამასთან დაკავშირებით ისაუბრა ბატონმა შოთაძეებმა, რომ კონკრეტულად საუბრა მაჩა. ბატონმა შოთაძეებმა ამიტომ ისაუბრა, რომ ჩვენ კვალიფიკაციური ის გზა რომელიც გაკეთდა ცხავერამდე, ეს უნდა ყოფილიყო ასფალტ ბეტონის თუ იქ ხრეში უნდა ყოფილიყო, რომელიც დღეს უკვე დახრამულია. რატომ გაკეთდა? და ეს თქვენ საკრებულოს თავის დამოკიდებულება. მოცემულობა რაც არის პრიორიტეტები რატომ შეაჩერეთ? ზუსტად ეს იყო გათვალისწინებული. ანუ პროექტის იქით არავის არ გადაუხოვია. ზუსტად ამაზე ისაუბრა ბატონმა შოთამ, რომ პროექტის თემა არის პირველი საწინდარი იმისა, რამდენად გამართლებულია მდგომარეობა. ასთან დაკავშირებითაც ისაუბრეთ მომავალ გუნდთან დაკავშირებით და ცვლილებებთან დაკავშირებით. ამას მინდა გამოეხმაურო თქვენს ნათქვამს, რომ აქ წარმოდგენილი ადამიანების უმეტესობა თავის საქმეშია წარჩინებული და გააგრძელებს თავის სფეროში. თქვენ ამის შესახებ უკვე ისაუბრეთ, მაგრამ ბატონო, უნდა დავასრულოთ წარმატებული. არსებული მდგომარეობა რაც არის, არავინ არაპირებს იმის შესრულებას. ფილაში აგერ გოგონა გზანდება ძალიან კარგი თუ ამ პრობლემას შეეხება შუშემოპირთან დაკავშირებით. იქ ცხოვრობს ერთი ძალიან კარგი ადამიანი, გოგონა შუშემოპირი, რომელიც ვერ გადაადგილდება იმის გარემო, რომ დაღმართზე ცხოვრობს, ეტლით გამოსვლა შეუძლებელია იქიდან და შესაბამისად გზა არის დახრამული. ამის შესახებ რამდენჯერმე გქონდა, არავინ ყურადღება არ მიაქცია. ავიღოთ მაგალითად, ეს არის სოფელი კოდის წყარო, ნიკოზა ჩობალაური, ეს სოფლები, სადაც საბავშვო ეხა უნდა გაკეთდეს საბავშვო ბაღი, მაგრამ არის დაწყებითი სკოლა. ნახეთ რა არის ამ დღეშია ეს. კი ბატონო, საბავშვო ბაღი რომელიც უნდა განთავსდეს. თუ თქვენ ამიტომ თქვენ მოყვეთ მონოლოგის რეჟიმში და ჩვენ გისმენთ, არ ვიცი, მაგრამ თემა არის ეს რომ თუ დასოთ კითხვას, მაშინ გიპასუხებ. ნებისმიერ თემას გაიარე უნდა მადროვო ეხლა რომ გიპასუხო ამ თემასთან დაკავშირებით. იყავით ამ სოფლებში. კი ბატონო, შემიძლია გიპასუხოთ ამ თემასთან დაკავშირებით. უპირველესად მაინც მინდა იმას დაუბრუნდე, რომ არსებული გუნდი რაც არის, იქ ცდილებები არ იქნება განსაკუთრებულად, იმიტომ რომ ჩვენ უბრალოდ უნდა გავძლიერდეთ. გაძლიერება ჭირდება ყოველასფეროს და ყველა დარგს. რაც შეიძლება უშუალოდ საქმეს, მათ შორის კოდისკაროში არსებულ პრობლემებს და წინარეხას ანალოგიური პრობლემა აქვს უფრო მეც გეტყვით საბავშვო ბაღთან დაკავშირებით. მე გავლილი მაქვს ორივე პროექტი, ვისაუბრე მათთან მოსახლეობასთან და ჩემი მიზანია რომ კოდისკაროს ადმინისტრაციული ერთეულში მყოფი 8 სოფელი, სადაც საერთო ჯარი მაცხოვრებლებისა შეადგენს 1101 კაცს და წინარეხის 5 სოფელში მაცხოვრებელი რაოდენობის ჯამი შეადგენს 735 კაცს, ამ ადამიანებს მე დავყვედი რომ მათ ექნება ჩემი ხელმძღვანელობის პირობებში საბავშვო ბაღი. თავარი თემა რატომ არის ეს აქტუალური? იმიტომ რომ ადამიანებს, ვისაც ყავთ იქ ცირეწლოვანი შვილები, იძულებულები ხდებიან დატოვონ საცხოვრებელი ადგილი, ისინი გადმოვიდნენ საცხოვრებლად ან კასპში, ან წავიდნენ დედაქალაქში. შესაბამისად ეს პრობლემა ჩემთვის ძალიან ნაცნობია. გადავედით და ბოლოს რატომ შეიძლება შეშიშოპირების თემა? რატომ დავიწყე ამ თემაზე? მანქანა უნდა დავასრულო ბატონო. რატომ დავიწყე ამ თემაზე? მანქანა დავასრულე. არ დაგასრულებია. შეშიშოპირებთან დაკავშირებით ჩვენ ისაუბრებთ. საუბრობთ ერთ ადამიანზე და მე ვიცნობ ათეულობით ადამიანს. ის გამგებელი რომელიც ხერხთან მოისმინოთ როგორია ჩემი დამოკიდებულება. დანიშნოთ მრჩევლად, ერთ-ერთ წამყვან მრჩევლად ალბათ გამოუძებნით. საიდან მოგაქვთ ეს ამბავი? სტატია, სტატია არ არსებობს ჯერ და ამის თაობაზე უნდა შექმნათ ეს. არ უნდა საიდან გაქვთ ეს ინფორმაცია, მაგრამ ეს ადამიანი უნდა დანიშნოთ თქვენ მრჩევლად? არ ვიცი, ეს არის თქვენი პერიფერიზება. მე არჩევის შემთხვევაში ვაპირებ მიიღო გადაწყვეტილებები პირდაპირ გეუბნებით, რომ შევლის შტატი არ არსებობს და შესაბამისად არ ვაპირებ რომ შევქმნათ ამ ეტაპზე არანაირი შევლის თანამდებობა. ეს არის და ეს თქვენ ხედავთ ადამიანები, რომლებიც არიან ჩემი გუნდში წარმოდგენილები, კიდე ერთხელ ვამბობ, აუცილებელი არ არის ადამიანი მუშაობდეს საჯარო სამსახურში, ან საკრებულოში, ან გამგეობაში, შემდგომში უკვე მერიაში, რომ ისინი ასე ვთქვათ, ვითანამშრომლოთ მათთან და მოვისმინოთ საღიაზრი. მათ შორის ჩემი დამოკიდებულება როგორია საზოგადოებისადმი და მათ შორის ოპოზიციისადმი, შეგიძლიათ მოისმინოთ, შეგხვდებიან და თითოეულ მათგანს კითხეთ თამამად, 6 კანდიდატია რომ არ უბრალოდ გეუბნებით ჩემ დამოკიდებულება საზოგადოებისადმი და ხალხისადმი. ოპოზიციის წევრები არიან ჩვეული ჩვეულებრივი მოსახლეობა და ისინი არიან საზოგადოების წევრები და ქალაქის მკვიდრები.
და მე მათგანაც მათთან შემიძლია სამუშაო მაგიდაზე დაჯდომა და განხილვა იმ თემებისა და პრობლემების მოგვარებისა რაც არსებობს. გასაგებ. ეს არის და ეს. აქ ოპოზიცია არა, გრაშუაში ოპოზიცია. ელემენტარულად გეუბნებით, რამდენიმე სოფელი ჩამოგითვალეთ, სადაც დაპირება 3 წლის წინ, 4 წლის წინ იყო მიცემული თქვენი, ახლა ვინც უნდა დანიშნოთ მრჩევლად და არ შეასრულა ამ ადამიანს. არ ვადასტურებ ეგ თქვენი ინფორმაცია და არ ვადასტურებ პირდაპირ ხანთობაში წყალი გაკეთებულია, რეზერვუარი გაკეთებულია იმაზე დაბლა ვიდრე სოფელი არსებობს და ამის შესახებ ამის შესახებ რა გააკეთა? კი ბატონო, მე შემიძლია ვისაუბრო ბატონი გოშაგოჩიტაშვილის წარმატებით შესრულებულ საქმეებზე. ძალიან ბევრი შეასრულა მან და ძალიან წარმატებით, მათ შორის სასმელთან დაკავშირებით, გზებთან დაკავშირებით, საბავშვო ბაღებთან დაკავშირებით და არა მარტო. მაგრამ თქვენ მიერ და ნათქვამ თემას პირდაპირ გეუბნებით, სრული პასუხის გეუბნებით, არ ვადასტურებ და შესაბამისად დიდი ალბათობით არ დაასრულებს. ისო გოჩაგოჩიტაშვილი არ იქნება თქვენის მრჩეველი თუ ის რომ მან ვერ შეასრულა საკუთარი ვალდებულებები 100% შეუსრულებელი შესრულებადი თემა წარმოუდგენელია და ალბათ გარკვეულწილად იქაც არის გარკვეულწილად. არა, მე უბრალოდ დასასწრებლად გეკითხები, კი ბატონო, თემას არ ვადასტურებ იმას რომ ვაპირებთ მომავალში დავნიშნოთ შენს მრჩეველად ბატონი გოჩაგოჩიტაშვილი. კარგი, მოუსმინოთ განსადოლებს, მადლობა საბა.